მოგესალმებით, მე მარიამი ვარ და დღეს სუფთა სახლთან ერთად გესაუბრებით კანის მოვლის საშუალებებზე. როგორც იცით, კანის მოვლა ჰიგიენის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია, განსაკუთრებით ზაფხულში. დღეს კი თქვენთან ერთად მინდა განვიხილო ყველასათვის საყვარელი ბრენდის L'Oréal Paris-ის ჰიალურონ ექსპერტ ხაზი, რომელიც თქვენი კანის სიჯანსაღის იდეალური მოვლის რეცეპტია. საინტერესოა იცოდეთ, რომ L'Oréal-ი 1909 წელს დაარსდა, რომელიც ფრანგმა ქიმიკოსმა ეჟენ შულერმა თმის საღებავების უსაფრთხო ფორმულა შეიმუშავა. მას შემდეგ კომპანია მსოფლიო ლიდერი გახდა სილამაზის ინდუსტრიაში და აწარმოებს პროდუქციის ფართო სპექტრს, მათ შორის თმისა და კანის მოვლის მაკიაჟის საშუალებებსა და პარფიუმერიას. ტექნოლოგიების განვითარების კვალდაკვალ აღმოჩნდა, რომ სილამაზის ინდუსტრიაში ჰიალურონის მჟავა შეუცვლელია. ჰიალურონის მჟავა არის ნივთიერება, რომელიც ხელს უწყობს კანის ღრმა დატენიანებასა და ელასტიურობას. მას აქვს უნარი, რომ თავის წონაზე 1000ჯერ მეტი წყლის მოლეკულა შეაკავოს, რაც ნაოჭების სიმცირეს, გლუვ კანსა და ჯანსაღ იერს განაპირობებს. დღეს თქვენი მძინვარე დატენიანებული და ახალგაზრდული კანის საიდუმლო ზუსტად რომ ჰიალურონის მჟავაა. ინგრედიენტი, რომელიც კანის მოვლის ოქროს სტანდარტად ითვლება და ხშირად გამოიყენება L'Oréal-ის პროდუქციაში. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ L'Oréal-ის Hyaluron Expert Ultra თხელი ბამბის ნიღაბი, რომელიც კონცენტრირებული ჰიალურონის მჟავის წყალობით სრულიად ატენიანებს კანს. ნიღაბი უნდა დავიტანოთ გაწმენდილ სახეზე. გაკეთებისთანავე შეამჩნევთ, რომ ნიღაბი იდეალურად ერგება სახის კონტურებს, რომელიც ხელს უწყობს უფრო ეფექტურ მოქმედებას. დატოვეთ იგი 15 წუთით, შემდეგ კი მოიხსენით. ნარჩენები შეგიძლიათ შეიზილოთ კანზე ან მოიშოროთ ბამბის საფენით. ნიღბის შემდეგ აუცილებელია კანის საფუძვლიანად დატენიანება, რათა შედეგი მაქსიმალურად ეფექტური იყოს. ამისთვის კი გვაქვს ჰიალურონის დღის კრემი. იგი განკუთვნილია ყველა ტიპის კანისთვის, შეიცავს ორმაგი მოქმედების ჰიალურონის მჟავას. მაღალმოლეკულური ატენიანებს ზედაპირს, ხოლო დაბალმოლეკულური კანის ღრმა ფენებს. დაიტანეთ ყოველ დილით სუფთა კანზე. ნუ დავივიწყებთ თვალის გარშემო ნაზონა, სადაც კანი 10ჯერ უფრო თხელია ვიდრე სახის სხვა უბნებზე. არ გვაქვს ბევრი ცხიმოვანი ჯირკვალი, რაც ნიშნავს, რომ ბუნებრივად ნაკლებად არის დაცული გამაშრობისგან. სწორედ ამისთვის შეიქმნა ჰიალურონ ექსპერტის თვალის კრემი, რომელიც ინტენსიურად ატენიანებს, განსაკუთრებულად რბილ კანს და აძლევს მას სიკლუეს. დღის ბოლოს კანს აუცილებლად სჭირდება გაწმენდა, აღდგენა და ღრმა დატენიანება. სწორედ ამისთვის თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ჰიალურონის ღამის კრემ-ნიღაბი. იგი შექმნილია ყველა ტიპის კანისთვის. გამდიდრებულია ჰიალურონის მჟავის ორი სახეობის მაღალი კონცენტრაციით, რაც ხელს უწყობს კანის დარბილებას, დატენიანებას და ეპიდერმისის ფენებში შეღწევას, რის შედეგადაც დილით კანი უფრო მძინვარე და ფაფუკი ხდება. მეგობრებო, ეს ნამდვილად კანის მოვლის სრულყოფილი რუტინაა, რომელიც აუცილებლად დაგეხმარებათ კანის სიჯანსაღის შენარჩუნებაში. ყველა პროდუქტის შეძენა სუფთა სახლის მაღაზიათა ქსელშია შესაძლებელი. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი პროდუქტი, გამოსცადეთ თქვენ თავზე და შთაბეჭდილებები აუცილებლად გაგვიზიარეთ კომენტარებში. არ დაგავიწყდეთ, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი არხი. დიდი მადლობა.